ეს ნახატი დღეს დაიდება ქუჩაში, რუსთაველის პროსპექტზე, პირველი საათიდან 2 საათის ჩათვლით 25. აი, როგორც შეგვპირდით, მოვედი რუსთაველზე და დავტოვე ნახატი. და ეხლა ჩემთან ცხოვრობდი, მაგრამ დღეს გადაცხოვრდები სხვაგან და არ ვიცი სად მოხვდები. იმედია ბედნიერ და ლამაზ და მყუდრო ოჯახში. აბა, ნახვამდის, კარგად რჩებო ნახატო. გიღებთ ვიდეოს. დიდი მადლობა. გამარჯობა. რა გამეხარდა რომ მიცნობთ თუ გიცნობთ როგორც მხატვარს, საუკეთესო მხატვარს. ჩრდილში მობრძანე. მაგრამ ესეთ საჩუქრებს რო აკეთებთ, მთლად არ მეჯერა ბოლომდე ამ ამბავს. ეხლა ეს ასე უცებ როგორ ვიდეო რუსთაველზე ვიყავი, იქ წიგნებს ვათვალიერებ და თქვენი ვიდეო ამომიგდო რო იტყვიან და გამოუყევი ამ იმას. ახლა ოპერა რა თქმა უნდა ხო, რა კაია. ცნობილი შენობაა, მაგრამ აი ესე დაემთხვა და მოკლედ ძალიან მიხარია რა, რომ დღეს ახლა არც ვიცოდი, წიგნებს ვათვალიერებდი მიწისქვეშა გადასასვლელთან და თქვენი ვიდეო რო ვნახე გამოუყევი, ესე ვთქვათ, ამ ქუჩას და მეც მიხარია. ეხლა ესე იგი ბედნიერი ვარ მეც, იმიტომ რომ ღირსეულმა ადამიანმა სრულიად შემთხვევით იტოვა ეს ნახატი და ჩემი აქცია ამარჩევს. ნამდვილად ამარჩევს. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ. გავხსნათ ეხლა და ვარდებს, რას წარმოვიდგენით კი, აი მართლა ეს. დღეს ახლა რო არ ყოფილიყავი აქეთ მე, ეხლა ნამდვილად ამ აქციაში თუ როგორც ქვია ვერ მოვყვებოდი და ესე იგი დღეს ბედნიერი დღე არის ჩემთვის. უბედნიერესი დღე არის, რომ ბედნიერი ყოფილიყო. თქვენი, ესე იგი, ეს ხო ნახატი ხო თქვენი და მერე კიდე რო ესე რო გაგიმართლებს რა. კი, ეხლა ამ წუთას და ის წერილია. ეს მთავარი ეგ არის. წერილია, წერილი. აუ, ეს და შევინახო. კი, ის შეინახე რა. თქვენი გვარი სახელი? არჩილ თაბაგარი ვარ მე. სასიამოვნო. დიახ. იმი რა სილამაზეა გავფიჟდი. აუ, ძალიან კარგია რომ თქვენ გემოვნებასაც დაემთხვა, იმიტომ რომ აი მე ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და ასეთი ჯერ ხო ესეთი დამოკიდებულებისთვის, მერე ესეთი შემოქმედებისთვის, იმიტომ რომ პირველი მაინც ადამიანია და შემდეგ არის ხელოვნება, ასე ვთქვათ, მაგრამ უღრმესი მადლობა. მადლობა, მადლობა და მეც მიხარია ისეთმა.